გამარჯობათ მეგობრებო. დღეს Disney Frozen-დან დავხატავთ პრინცესა ელზას. მოვყვებით ბოლომდე. ჯერ ვაკეთებთ გვალს. რაც უკვე ვისწავლეთ ერთად და წინა ვიდეოებში გვაქვს როგორ უნდა დავხატოთ სწორად გვალი. უსვეთ შუაში ხაზს. ეგ გაგებულება უკვე გასწავლეთ წინა ვიდეოებში, შეგიძლიათ ნახოთ თუ როგორ უნდა ავაგოთ სახე. ვაკეთეთ მეორე მრგვალს. ნახეთ როგორ? ძალიან მარტივია მეგობრებო. ეხლა ვაერთეთ ამ გულებს და გამოდის სახის ფორმა. Ну, დაახლოებითი სახის ფორმა, მე როგორ ვასწორებ ხატვის პროცესში. აი ეგ წერტილი სადაც არის უსვეთ ჰორიზონტალურ ხაზს. სადაც იქნება განლაგებული თვალები მეგობრებო. ვაკეთეთ მრგვალებს. ესა თვალის ფორმები. რო არ შეგვეშალოს პროპორციებში, უბრალოდ ვაკეთეთ მრგვალებს. ნახეთ როგორ პირდაპირ თვალი რო დავხატოთ, შეიძლება ერთი დიდი გამოგვივიდეს, ერთი პატარა. ამიტომაც ვაკეთეთ ეგრე. ახლა ვახაზავთ სად იქნება ცხვირი და ტუჩები. აი სადაც იქნება წარბები ხაზის ზემოთ, აი იერთდება, უბრალოდ სამკუთხედის ფორმით ვაკეთებთ. ეხა მეგობრებო, ვიწყებთ დეტალურად ცოტა თვალების დახატვას. და ბოლოს მე გავაფერადებ, ჯერ დეტალურად ხატავთ. ავაგოთ თვალი. ავაგოთ. სადაც იქნება წარწერები. მანდ ვამოკლებთ. ძალიან საყვარლობა გამოამეგობრებო და მარტივია. დაწერეთ კომენტარებში თუ რისი დახატვა გინდათ შემდეგში და ვინც დაგროვეს მე ბევრ მოწონებას და ვინახო როგორც უნდა აუცილებლად დავხატავ. ვაკეთეთ თვალის ფორმას. მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი არხი და გააქტიურეთ ზარის ხილავი. ona იქნება ჩემი. აი ისე ანალოგიურ ვაკეთეთ როგორც იქეთა თვალს. ეხლა ვაკეთებთ ხას მეგობრებო, რომ თვალები ერთნაირად იყოს განლაგებული და არ გაიქცეს და მე გვალით ვაერთებ, ნახეთ. ძალიან მარტივია მეგობრებო. ხა მეორეს ანალოგიურად ვაკეთებ. ნახეთ, ხაზი ერთ ხაზზე უნდა იყოს. უნდა გათვალოთ, უნდა დააკვირდეთ. აი, კვალიც დავხატეთ. გუკა. ეხა ეს თეთრი ანარეკლები და კიდე შუაში შავი წერტილი. აი. მიყვებით უბრალოდ რკოლს. და ვაფერადეთ. ანალოგიურს ვაკეთეთ მეორე თვალზეც მეგობრებო. ზემოდან ნაწილი უფრო მუქი იქნება, ეგ დაიმახსოვრეთ, იმიტომ ჩრდილშია თვალი. ქვემოთ უფრო ღია. აი ანალოგიურად ვაკეთეთ აქეთ თვალზეც. გავაფერადეთ. ეხლა ვიწყებ წარბეს მეგობრებო. ანალოგიურად უნდა ერთნაირი იყოს წარბები აქეთ და მეორე მხარეც. უნდა გავთვალოთ ეს ხაზები და თვალები და ეს ყველაფერი, იმიტომ რომ დახაზული რო პროპორციები არ აგვერიოს. აი ნახეთ. ბევრის პრობლემა რო ხატავს, ერთი თვალი დიდი გამოდის, ერთი წარბი გრძელი გამოდის, ამიტომაც ეგ რო არ დაგვემართოს, ეგ აგებულება გვაქვს. ეხლა ცხვირს ვაკეთეთ. გვალებს ვუკეთებთ. და ვაგრძელებთ ცხვირის ფორმის ხატვას. აი არ უნდა გაცდეს აუცილებლად თვალების იქით დაწყებას დააკვირდით, არ უნდა გაცდეს. ამ ძალიან ფართო რო არ გამოგვივიდეს. ეხლა ხატავთ ხაზს, ტუჩის. ცოტა გაღიმებული და ზემოდან ხაზი ძალიან მარტივია, თითქმის სწორი ხაზია. და ვაფერადებ. აი. ძალიან მარტივია მეგობრებო. უკვე ემსგავსება პრინცესას. ეს სადაც დაიწყება თმები
და ვაკეთებ თემის ჩანახატებს. გააჩნია როგორ აქვს. აუ, შეგიძლიათ მეხუბრებო ვაფშე სხვა სტილის თმები დახატო თუ ეგ პერსონაჟი არ გინდათ, უბრალოდ ეს სარკე ძალიან საყვარლობა აგო და მე თმები ვაფშე სხვა თქვენებურად და გააკეთოთ თქვენ სტილში. ახლა ვაკეთეთ ფორმას, ნახეთ. არა, აუცილებელი ზუსტად რა ვაკეთეთ, ისე გავაკეთეთ, სადღაც შეგიძლიათ გამოვასწროთ. ნახეთ, ხო, აუცილებელი ზემოთ. უნდა დააკვირდეთ რა შეცდომებსაც, უნდა ისწავლოთ. დაიქნა გამდინარე და დააკვირდეთ ყველა დეტალს. ახლა ვაკეთეთ თმებს. ეხლა ურებსაც დავხატოთ, რაც შეიძლება ურებს. ნახეთ, წვირის ხაზზე უნდა იყოს, აი. არც გამოთ, არც წერით. ესა პროპორცია. ანალოგიას ვაკეთეთ მეორე მხარეს, აი. ხო, ვაკეთეთ. წარმართია მეგობრებო. დავთ და გამოყვეთ ბოლომდე და ვისწავლეთ. წინა გაკვეთილებზე ნაჩვენები მაქვს, როგორ დავხატოთ თვალები, როგორ დავხატოთ წვირი, შეიძლება გადახედოთ. თუ რამე ვერ გაიგეთ. აი ახლა თმების ქვედა ნაწილი. თამასნა შეგეთეთ. ავიღოთ მეგობრებო საშენი და წავშალოთ რაც თუ ზედმეტია დახაზულები. აი, ცოტა დავაჩქარე ვიდეო, იმიტომ რომ გაფერადების პროცესი მოდის და ძალიან იმდენად მნიშვნელოვანი არაა როგორ აგებულება. აი, წავშალეთ. ვიწებ გაფერადებას მეგობრებო. ავიღოთ 5B ფანქარიან, 6B. 4 წავა და აფერადებთ რა. სადაც ჩანახატებია, იქ მას უფრო ამოკეთებ. წავწეს უკეთებთ. იმედია ხელი არ შეგეშლიოთ რომ დავაჩქარე მეგობრებო, იმიტომ რომ უბრალოდ ეს არის უკვე გაფერადება რა. თავარია აგებულება. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის აგებულება მეგობრებო. ხა უბრალოდ ვაფერადეთ. ხეთ როგორ ვაფერადეთ. აი. გავაფერადეთ. ზემოდან უფრო მუქი, ქვემოთ უფრო ღია. უფრო ფორმა რო ქონდეს თვალებს და ცოცხალი გოიგოს. ხა წარბებსაც ვამუქებთ. ძალიან მარტივია. მთავარია მეგობრებო დაიმახსოვროთ აგებულებად, რომ გაფერადება იმდენად რთული არ აშედარებით. აგებულება ყველაზე რთული და გაფერადებას მე კიდე ცალკე ვიდეოებს ჩავწერ, როგორ უნდა გამოიყენოთ ფანქარი, ჩიტილები და ასე შემდეგ. ანალოგიურ ვაკეთეთ მეორე თვალზე მეგობრებო. ვაკეთეთ წამწამებს. ცოტა დარჩა მეგობრებო. გავასრულებთ მეორე თვალსაც.
ვამუქეთ. ეხა ცხვი, აი წერილს ვამუქებთ და ცოტა აი ნაჩრდილს ვამუქებთ. ზემოდანაც ჩრდილი უნდა დავადოთ, ცოტა თეთრი უნდა დავადოთ, კვალი პატარა და ცხვირიც კი გამოვიდეს. ხები მოთლად. ეხა ტუჩები. ხაზი გავამუქოთ. ზედა შედარებით ხო ფთალი მეოს. ხაზი დაიყოს ყველაზე მუქი. ქვედა ნაწილიც. ჩიტ დავხადეთ მეგობრები, ძალიან მაგრივით. ეხა გავაფერადებ, თავიდან ვალდეთ, მე სადაც მუქია ეგ ვამუქებთ და ხიებს ღიას დავტოვებ, სადაც მზიანათეს, რომ უფრო ეფექტი გამოვიდეს და წინ გამოდის თვა. აი, ძალიან მარტივია მეგობრები. ასე ხაზებით ვაკეთებთ თმებს. ძალიან დეტალებში უნდა ჩავარდეთ. სადაც მეგობრებო და დავამთავრეთ ხატვა. ეხა ჩრდილეებში, სადაც ჩრდილია, იქერა ზიანათებს მარჯვნიდან მარცხნივ ჩრდილი. ამიტომაც აკეთებო ჩავამუქებთ და მარჯვნივ უფრო ღიას დავტოვებთ, რომ ეს ეფექტი იყოს. აი, ქუჩის გამოდა ჩრდილი ჩავსვით და ეგ არის მეგობრებო თლად. თვალების ჩრდილში ჩავსვათ. აი, უკვე ფორმა შეიქმნა. და ამით დავასრულეთ ჩვენი ხატვა. გამოიწერეთ მეგობრებო ჩემი არხი, ასევე ზარის ღილაკიც გააქტიურეთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და რომ მოგწონთ. პროვებით.